წითელი დღეა სისტემატურ რეჟიმში ვადევნებ აქციას თვალს და ის რაც აქციაზე ხდება არის ძალიან სამწუხარო რეალურად. ერთად გავფანტოთ ჯუმბერის სუნი. ყველაფერი ქართული. ქვეყანაში არის არეულობა, აქციები, გაფიცვები და ვინ უნდა დაალაგოს სიტუაცია თუ არა დომენიკ მანგო, იგივე კუკური. აი ამ ადამიანს ველოდებით აეროპორტში, ცოტა ადრე მოვედით. მისი მოწინააღმდეგე მინდა მოსულიყო, მე ველოდებოდით ტრახს, ხალხს რაღაცა. ჩვენ მომხრეები ხართ ხო? ჩვენ ვართ ჯგუფი აზრთა ომი. რა შემთხვევაში ვართ მანგოს მომხრეები? და ტაშტებით და რაღაცებით. ტაშტი ზოგადად სიმბოლოა ერთგვარ. რის სიმბოლო? მე ვერ ჩავწვდი მაგ ტაშტის იდეას. ტაშტის ხმას უცირდება გინებასთან რაღაცა. ტაშტის ხმა? ხო, ეგეთი ზოგადად მანგოს ფრაზაა ეგეთი. მანგოს ფრაზებია უკვე? კი, ფრაზებია, უკვე ფრაზებია. მანგო ყავს მო. დია. მანგოს მოსვლა. რაღა მეორე მოსვლა და რაღა მანგოს მოსვლა. მოკლედ ველოდებით დომენიკ მანგოს. დაცვა ხდება მას აეროპორტში, აი ეს დედიკაცია დაცვა. თქვენ ბრძანდებით დომენიკ მანგოს დაცვა როგორც? არა, მე როგორც ვუდი. მე როგორც ველოდებით? დიახ. აი მაგასაც ვნახავთ. ანუ დაცვას უთხრება, რომ დომენიკ მანგოს იცავს. არ ვიცი რა ხდება ზოგადად. ოფინდა მოკლედ. აა ეს არის მეგობარი. თეიჯო, კარგად მიგიწებებია. ამბორით გავეც. თქვენ აპირებთ საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭისყას და რამდენად მართალი არის თუ გახდით პრეზიდენტი? თუ გატანო ბილეთები რომ გააიაფოთ, იქი გასაფრენ რა, ტუდა. მარტო ტუდა. აიშავეთ, მაგარი იდეა იქნება. ჩემნაირი ადამიანებისგან. აქ ჯუმბერებს ელოდებოდი და ჯუმბერები არ დავა. რომელ ჯუმბერებსე? დედის ნანანანა ჯუმბერები უნდა მოძებნო და რა შეიძლება მეტი უნდა გამოვიტანო კამერების წინ. რამხელა დაცვაყო მყავს თან ხო ხედავ. ანუ ამ რაღაც შენ აღიზიანებ ამ ტიპებს თუ აი რა? არა, არა, საქართველოს უნდა დაიგოს რომ შეიძლება წითელი კაბა გეცვა, შეიძლება ფერადი გეცვა. აი ეს ადამიანები უნდა გახდნენ მიღებული საქართველოსში, უნდა დიდხანი. აი და რა ხდება, მართლა ეს არის მესია რა. გვერდით ვიქნებია. დაგიყარეთ როგორ გამიცდის იმედი არის და პროვოკაცია გინდა და პროვოკაცია რა შეშენ რომ ამდენი ხანი ხო გემუქრებიან დენდენდენდენ გაიცალეს და ჯერ გადიკასო მაგათრო ფის დავ ჯერ მოიცა დავეთ ისე გავნაცადე რა ماشي ვის მიყვე ჩვენ ერთი მანქანას გავყვეთ ესკორტი დომენიკ მანგოს ესკორტი ძალიან კაი მანქანებით რავიცი ეს ჩაულებრივი კი არა ყველა ბრონირებული ესკორტი გაჩერდა კალანკაზე ბენზინი უთავდებოდა მეტა რომელ ბენზინს ასხავე რეგულარს თუ პრემიუმს მოატარეს ქალაქი ამ ესკორტებით კუკურის. მე ხა ამის დევნას არ ვაპირებ, იმიტომ რომ არაფერი არ გამოუვიდა რა, ჩაუვარდა შოუ, არავინ ყურადღება არ მიაქცია და მე მგონი სწორიცაა, ნუ მიაქცევთ ყურადღებას, არაფერი ეგ არ არის.